ძალიან საინტერესოა ის ფაქტი, რომ ბოლო დღეების განმავლობაში იყო საუბარი იმის შესახებ, რომ საქართველოში გრიპის ეპიდემიაა, თუმცა როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრმა გავრცელა ოფიციალური ინფორმაცია, დაავადებულთა რიცხვი ეპიდემიურ ზღვარზე თითქმის ორჯერ ნაკლებია. ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩვენ სტუმართან ანი ქავთარაძესთან ერთად გავაგრძელოთ თემაზე საუბარი. ანი, საღამო მშვიდობის და მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენ სტუმარი ხართ. ანი, ბოლო დღეებში არაერთი დეზინფორმაცია გავრცელდა გრიპის ვირუსთან დაკავშირებით. საინტერესოა, რა იყო ამის მიზეზი, რამ განაპირობა, რადგანაც იყო საუბარი იმის შესახებ, რომ წელს პირველი წელია, როდესაც H1N1 ვირუსი გავრცელდა საქართველოში, თუმცა ეს არ არის სწორი, რამდენადაც ჩვენ ვიცით. დიახ, რა თქმა უნდა, მოგესალმები კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. H1N1 ვირუსი ისტორიულად სათავეს გაცილებით უფრო ადრე იღებს, როგორც წყაროებს, სხვადასხვა წყაროებიდან ირკვევა, 1918-1920 წლებში იყო პირველი სერიოზული პანდემია, რომელმაც მოიცვა დედამიწის 70% დაახლოებით და სიკვდილობის მაჩვენებელმა ამ ორი წლის განმავლობაში მიაღწია 50 მილიონზე მეტს. ანუ ძალიან მაღალი იყო სიკვდილობის მაჩვენებელი. ეს გამომწვევი იყო სწორედ H1N1. უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ ეს ვირუსი, როგორც ყოველთვის განიცდის მუტაციას, ანუ ანტიგენები მის ზედაპირზე იცვლება მუდმივად და ოდნავ შესაძლებელია სახეშეცვლილი ფორმით მოგოვლინა შემდგომში უკვე, შემდეგ წლებში. უახლეს ისტორიაში შეიძლება გავიხსენოთ 2009 წელი, როდესაც იყო ძალიან გავრცელებული ფაქტორი პანდემია იყო 2009 წელსაც ამერიკაში, ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში. ამიტომ ეს პირველი შემთხვევა ნამდვილად არ არის. უკანასკნელ წლებში გრიპის ვირუსის შემთხვევები იყო საქართველოში და წელსაც მოსალოდნელი იყო ეს, როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრი გვატყობინებდა, როგორც ამერიკის, ასევე ადგილობრივი ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრი. ხანი, ჩვენ გვაინტერესებს კიდევ მკურნალობასთან დაკავშირებით, რამდენიმე მითი ვრცელდება ინტერნეტში აქტიურად სოციალურ ქსელებში, სადაც ამითებს ერთმანეთს უზიარებენ ადამიანები და შესაძლებელია ეს ყველაფერი არასწორი იყოს და მათ ჯანმრთელობას ზიანი მიადგეს და თქვენთან გვინდა გადამოწვევა ერთ-ერთი მითი, რასაც მე ახლა კითხულობ ფეისბუქის საშუალებით, არის წყალბადის ზეჟანგით გრიპის მკურნალობა. რას უპასუხებდით ამ ყველაფერს? აი, ეს არის გავრცელებული მეთოდი, რამდენად პრაქტიკაში გამოყენებადია? ძალიან სწორი განმარტება მიეცით, ეს არის მითი ნამდვილად, განეკუთვნება ფსევდომეცნიერების ნაწილს, ასე ვთქვათ. მედიცინა, დღევანდელი თანამედროვე მედიცინა ემყარება მტკიცებულებებს ემყარება, ასე ვთქვათ. მრავალი კვლევის შედეგად არის მიღებული ყველა ის მეთოდი თუ პრეპარატი, რომელსაც თანამედროვე მედიცინა იყენებს და რა თქმა უნდა არ აღიარებს მსგავს მეთოდებს, რომელმაც შესაძლებელია რა თქმა უნდა ზიანი მიაყენოს ადამიანის ჯანმრთელობას. ერთის მხრივ თავად ასეთი ხსნარების გამოყენება, ვინაიდან როგორც ვიცით ფარმაკოლოგია განაპირობებს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ნივთიერების თუ პრეპარატის მიღების წესს, წყალბადის ზეჟანგი არის განსაზღვრული გარეგანი დამუშავებისთვის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის ჭრილობების. შესაძლებელია სავლებად იქნას დანიშნული, მაგრამ ესეც იშვიათ შემთხვევაში ხდება და შესაბამისად მისი პერორალურად მიღება, ანუ ადამიანისთვის ყოლა დაუშვებელია. აქ აღარ არის საუბარი იმაზე, რა განზავებით იღებენ ადამიანები. და მეორე ფაქტორი არის ის, რომ ასეთი ტიპის პრევენციამ, ასე ვთქვათ, ვირუსის და შემდგომ მკურნალობამ შესაძლებელია მიგვიყვანოს დაგვიანებულ შემთხვევამდე, რომელიც შესაძლებელია სამწუხაროდ სავალალოდ დასრულდეს. ამიტომ მე ყველას ვთხოვდა, მოუწოდებ, რომ ასეთი ტიპის მეთოდებს არ მიმართონ. ეხლა ხანს კიდევ კითხულობდი სოციალურ ქსელში, რაღაც ახალი მეთოდი გაჩნდა კიდევ ბორის მჟავის გამოყენების, სხვადასხვა ნივთიერებების და კატეგორიულად მოუწოდებთ ჩვენ მედიკოსები და ვთხოვთ მოსახლეობას, რომ ასეთი ტიპის მეთოდებს არ მიმართონ, რათა არ დადგეს საბოლოოდ ცუდი გამოსავალი. ანი, ასევე ხდება H1N1 ვირუსის დაკავშირება სხვადასხვა საკვებ პროდუქტთან. რახან ვირუსი ცნობილია ასევე ღორის გრიპის სახელით, ამბობენ, რომ აი მაგალითად ღორის ხორცის ჭამისგან უნდა შევიკავოთ თავი. ანის დავუკავშირდებით რამდენიმე ხანში? დიახ, ანი, როგორ გესმის ჩვენი?
ანი მესმის საუბრობდით საკვები პროდუქტისა და ვირუსის დაკავშირებასთან ერთმანეთთან დაკავშირებასთან რამდენად მართებულია რომ კონკრეტული პროდუქტები არ უნდა მივირთვათ აი რო ავიცილოთ ვირუსი თავიდან ესეც რა თქმა უნდა არის მითი პროდუქტის საშუალებით გადაცემა ვერანაირად ვერ მოხდება ვირუსის, ერთადერთი ვირუსი დაინფიცირებული ადამიანი თუ მიირთმევს, რაიმე საკვებს და შემდეგ მიიღებს უკვე ჯანმრთელი ადამიანი, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება, იმიტომ რომ აღნიშნული ვირუსი გადადის აირწვეთოვანი გზით და მხოლოდ სეკრეტით დაბინძურებული საკვები თუ მივიღეთ და ჩვენს ლორწოვანთან მოხდა შეხება, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება. ის რომ ჯერ ერთი მატარებელი იყოს, ყველა წარმოუდგენელია, იმიტომ რომ დაახლოებით 40 წუთის შემდეგ ფაქტიურად ის კვდება, როდესაც ჰაერზე ხვდება და საკვებში მისი ცოცხლად შენარჩუნება წარმოუდგენელია. ანუ ყისიერად თუ გამოვიყენებთ დაავადებული ადამიანის მიერ ასე ვთქვათ, მონაკვეთ რაიმე პროდუქტს, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება დაუშვათ ინფიცირების ჯერ კი შემდეგ მითებსაც რო გადავიდეთ, თასაუბროთ, შემდეგი არის ვაქცინასაც შეეხება, რომ ვაქცინა შეიძლება ძალიან სერიოზული გვერდითი ეფექტები გამოიწვიოს და ამ მიმართულებით კიდევ ხდება ჩამოშლა ორსულებზეც არის საუბარი, რომ ორსულებისთვის აცრა კატეგორიულად არ შეიძლება. აი ამას რას უპასუხებდით, რას ვეთხოვდით ჩვენ მაყურებელს ამის შესახებ? დიახ, რაც შეეხება ვაქცინაციას, ამასთან დაკავშირებითაც მართლაც სერიოზული ამბავი არის. ეგრეთ წოდებული ანტივაქსერების ჯგუფი აქტიურ პროპაგანდას ეწევა, არამხოლოდ გრიპის ვირუსს, არამედ სხვა ვაქცინების საწინააღმდეგოდაც. ვაქცინა არის ის, რამაც შეიძლება ითქვას კაცობრიობა გადაარჩინოს, ესეთი მომაკვდინებელი, მრავალი მომაკვდინებელი სცენისგან, მათ შორის შეგვიძლია მაგალითად მოვიყვანოთ ყვავილი და ასეთი სხვა მრავალი დაავადება, როგორც არის ვთქვათ წითელა, პივანოხველა და ასე შემდეგ. ასევე არის გრიპის ვირუსიც, რომელთაც აუცილებლად უნდა აიცრან მოწყვლადი ჯგუფები, რისკ ჯგუფები, ესენი არიან ბავშვები, მოხუცები, 65 წლის ზევით ადამიანები, ასევე სხვადასხვა ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანები. რაც შეეხება ორსულებს, რაიმე განსაკუთრებული უკუჩვენება ამ მხრივ არ არის, თუმცა თითეული ადამიანის შემთხვევა ინდივიდუალურად განსახილველია და ექიმმა უნდა გადაწყვიტოს, აცრის თუ არა პაციენტს და აქვს თუ არა რაიმე განსაკუთრებული უკუჩვენება იმისთვის, რომ არ ჩაუტაროს ვაქცინაცია, მაგრამ ასეთი ძალიან ცოტა არის და ფაქტიურად ყველა ადამიანი შესაძლებელია, რომ იქნას ვაქცინირებული, განსაკუთრებით მაღალი რისკ ჯგუფის მქონე ადამიანები, მათ შორის ორსულებიც. ანი, ჩვენ საუბრის დასაწყისში ვახსენეთ, რომ არ არის მხოლოდ საქართველოში გავრცელებული, თუმცა რო დავუბრუნდეთ და უფრო ვრცლად რო განმარტოთ, რადგანაც ესეც არის ერთ-ერთი მითი, რომ სპეციალურად ჩვენი ქვეყნისთვის არის ეს ვირუსი გავრცელებული და დამახასიათებელი. და მხოლოდ ჩვენთან არის, აქვს გამოვლინება. რა თქმა უნდა, ეს არის ცრუ ინფორმაცია. არ შეესაბამება ნამდვილად სიმართლეს, როგორც თავდაპირველად აღნიშნე, ასეთი ტიპის პანდემია იყო 1918 წელს და სპეციალურად ნამდვილად არ ვრცელდება ხა 2018-19 წლებში საქართველოსთვის არ მოუგონია ეს არავის, იმიტომ რომ მრავალ ქვეყანაში არის გავრცელებული, ვირუსები არსებობდნენ, არსებობენ ახლაც და იარსებებენ მომავალში, იმიტომ რომ ცოცხალი ორგანიზმები არიან, ისევე როგორც ბაქტერიები, სოკოები და ასე შემდეგ. ანუ სპეციალურად ამას რა თქმა უნდა არავინ არ ქმნის და არც 1918 წელს შეუქმნია ესპანეთში ვინმე სპეციალურად. იქიდან გავრცელდა თავდაპირველად და ამიტომაც ასე თქვა, ზედმეტ სახელად ისპანკაც ეწოდა ამ ვირუსს, თუმცა გამოწვევი, როგორც გითხარით, მაშინაც H1N1 იყო. ეს არის დეზინფორმაცია, რა თქმა უნდა, და გარკვეულწილად იწვევს პანიკას მოსახლეობაში და მინდა დავუბრუნდეს. აუცილებლად ასევე გვინდა კითხოთ პრევენციის გზების შესახებ. ჩვენს მაუწყებელზე გაცემა იმპულსის ტელეკურის განმავლობაში საუბრობდა ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, კვალიფიციურ ექიმებთან ერთად და გვინდა ჩვენი ეთერიც გამოვიყენოთ და აი სწორედ პრევენციის შესახებ გვინდა, რომ რამოდენიმე რჩევა მოგცეთ ჩვენ და ჩვენ მაყურებელს, როგორ შეიძლება რომ თავი დავიცვათ ამ ვირუსით და რა მინიმალური შეიძლება რომ გავითვალისწინოთ, მინიმალური რჩევები, რომ არ აღმოჩნდეთ საფრთხის წინ.
პირველი და უმთავრესი ორი გზა არსებობს ვირუსისგან დაცვის. პირველი ეს არის ვაქცინაცია, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ალბათ გასათვალისწინებელი იქნება და მომავალი წლისთვის მაინც გაითვალისწინებს ჩვენი მოსახლეობა და გაცილებით უფრო მეტი ადამიანი შეხვდება თქვა სეზონურ გრიპს ვაქცინირებული, შესაბამისად გავრცელების ხარისხიც გაცილებით უფრო ნაკლები გვექნება ზოგადად პოპულაციაში. შემდგომში უკვე ეს არის პირადი ჰიგიენის დაცვა, ხელის დაბანა თბილი წყლით და საპნით ხშირად სახლში შემოსვლის შემდეგ, თქვა სახლიდან გავდივართ, ვეხებით ტრანსპორტში სახელურებს, სკამს, არ აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერი ზედაპირი, რომელიც შესაძლებელია იყოს სხვა ადამიანის უხილავი სეკრეტი დაბინძურებული, ჩვენ ვკიდებთ ხელს და შემდეგ ამ ხელით ვახდენთ უკვე ინფიცირება საკუთარი თავის. შესაბამისად ხელის დაბანა არის ძალიან მნიშვნელოვანი საპნით და თბილი წყლით. შეგიძლიათ გამოიყენოთ სპეციალური სადეზინფექციო ხსნარები, თუ დაბანა ვერ ხერხდება, აფთიაქებში იყიდება ასეთი ხსნარები, რომელთაც იმუშავებთ ხელს და იტოვებთ შრება ეს ხსნარი ხელზე. ასევე არის ის, რომ ინფიცირებულმა ადამიანებმა გაითვალისწინონ სხვების ჯანმრთელობის მდგომარეობაც და არ დაინფიცირონ, ასე ვთქვათ, არ მოახდინონ გავრცელება. არის წესი თქვა დახველების, დაცემინების დროს არაიფარონ ხელი ცხვირისა და პირის არეში, არამედ მოახდინონ ესე იდაყში დაცემინება და დახველება იმისათვის, რომ მათ ხელზე არ მოხვდეს ეს სეკრეტი და შემდგომ მათ არ მოკიდოს ისე ზედაპირებს ხელი, რომელთანაც შეიძლება სხვას ჰქონდეს შეხება. ღანი, აუცილებლად ერთი კიდევ არის, რაც Facebook-ზე ვრცელდებოდა, ჩვენ ვაკვირდებოდით, ეს არის დამცავი ნიღაბის გამოყენების შემთხვევები, როგორ სწორად როგორ უნდა გამოვიყენოთ, რა სივრცეებში უნდა გამოვიყენოთ. და აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ აი აფთიაქში რიგები იყო, ამოიწურა ნიღბების პირბადეების რაოდენობა და ასევე პრეპარატი ტამიფლუსთან დაკავშირებითაც იყო, რომ ამოიწურა მარაგი აფთიაქებში. მოდი ჯერ უპასუხოთ უშუალოდ პირბადეებზე და შემდეგ უკვე ტამიფლუს გამოყენებაზეც ვისაუბროთ. რა შეეხება ნიღაბს? ეს არის ის, რაც იყიდება აფთიაქებში, ეს არის ქირურგიული ნიღაბი, ასე ქვია მას. ის ძირითადად გვიცავს დაინფიცირებული ადამიანებისგან, ანუ ამ ნიღბის გამოყენება აქტიურად უნდა მოხდეს იმ ადამიანების მიერ, რომლებსაც უკვე აღენიშნებათ გარკვეული სიმპტომები, იმისათვის, რომ მათ მიერ გამოყოფილი სეკრეტის გავრცელება არ მოხდეს გარემოში და სხვა ადამიანების დაინფიცირება. ეს პირველ რიგში. რა შეეხება თავად ეფექტიანობას ამ ნიღბის გამოყენების, მრავალი კვლევა ჩატარდა უკვე და აღწერილია, რომ ის ამცირებს, რა თქმა უნდა, ავადობას და გადამდებლობას, ასე ვთქვათ, ინფიცირებული ადამიანისგან. მხოლოდ თუ მხოლოდ ნიღაბს გამოვიყენებთ, ის ნაკლებ ეფექტიანია, აუცილებლად უნდა იყოს კომბინაციაში იგივე ხელის დაბანასთან და სხვა ჰიგიენური ნორმების დაცვასთან. რა შეეხება ჯანმრთელი ადამიანის დაცვას აი ამ ნიღბის საშუალებით, ის ნაკლებად ეფექტურია. ერთადერთი არის ის, რომ ვთქვათ, როდესაც ნიღაბი გვიკეთია, ნაკლებად ვახდენთ კონტაქტს ცხვირტუჩის არეში და აი ამ ხრივ გვიცავს. გარდა ამისა, ქუჩაში ნიღბის გაკეთება დაბალ ეფექტურია იმის გამო, რომ ტენიან შედარებით ადვილად ტენიანდება და ფაქტიურად ის უკვე თავის ფუნქციას კარგავს. გაცილებით უფრო ეფექტურია მისი გამოყენება დახურულ სივრცეებში და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ დასველების შემთხვევაში მაშინვე უნდა შევიცვალოთ ნიღაბი და საშუალოდ 2-3 საათის შემდეგ შეცვლილი უნდა იყოს ნიღაბი, ვინაიდან ის კარგავს თავის ფუნქციას და შესაძლებელია პირიქით გაცილებით უფრო ესეთი უეფექტო იყოს და მის გამოყენებას არანაირი აზრი არ აქვს. ეს არის ნიღბის დანიშნულება. ანუ ტამიფლუზე ძალიან მოკლედ რომ გადავიდეთ, რომ როდის შეიძლება გამოყენება, როდის უნდა მიმართოთ ამ უკიდურეს ფორმას, თქვა მედიკამენტოზურ მკურნალობას, ამის შესახებაც რომ გითხრათ. დიახ, დავასრულებ ნიღავთან დაკავშირებით, თუ შეიძლება, რომ მაქსიმალურად იმ ადამიანებს, ვისაც აღენიშნებათ გარკვეული სიმპტომები, მოუწოდეთ, რომ მათ გაიკეთონ პირველ რიგში ნიღაბი იმისთვის, რომ სხვა ადამიანები, მათი ოჯახის წევრები, რისკჯგუფები დაიცვათ დაინფიცირებისგან. რაც შეეხება ტამიფლუს, ეს არის ანტივირუსული პრეპარატი, რომელიც აუცილებლად უნდა იქნას მიღებული მხოლოდ და მხოლოდ ექიმის დანიშნულებით. აღნიშნული პრეპარატის მიღება იწყება დაავადების სიმპტომების გამოვლენიდან 48 საათის განმავლობაში. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ
გრიპის სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში მიმართოთ აუცილებლად დროულად ექიმს და არ მიმართოთ თვით მკურნალობას. განსაკუთრებით ეს ეხება ანტიბიოტიკო თერაპიას, იმიტომ რომ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, ანტიბიოტიკები ვირუსებზე არ მოქმედებს და ეს არის ანტიბიოტიკის არარაციონალური გამოყენება. ამას შეიძლება მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმოს და გაუარესოს. ანტიბიოტიკი განკუთვნილია ბაქტერიებისთვის და ის თქვათ აბსოლუტურად განსხვავებულ შემთხვევაში გამოიყენება, როდესაც უკვე არის თქვათ გართულება ბაქტერიული ინფექციით. ამიტომ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ როდესაც გამოვლინდება გრიპის სიმპტომები, მიმართოთ ოჯახის ექიმს, რომ მან გადაწყვიტოს, ეკუთვნის თუ არა ადამიანს ანტივირუსული თერაპიის ჩატარება. და ეს თერაპია იყოს რაციონალური და არავითარ შემთხვევაში არ მიმართოთ თვით მკურნალობას. ანუ დასაწყისში ესაჭიროება ადამიანს ჭარბი რაოდენობით სითხის მიღება და უკვე სიმპტომური მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში, ვთქვათ, ანტიპირეტული ან სითხის დამწევი საშუალების მიღება, სიმპტომურად მართვა, ასე ვთქვათ, და მიმართვა ექიმისათვის. ანი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და მიიღეთ მონაწილეობა ჩვენ გადაცემაში. ახლა თქვენ რომ მიუძღვენით ამ საკითხს ამ ხანს. წარმატებას გისურვებ, ჯანმრთელობას გისურვებ, რა თქმა უნდა. ასე, მე გისურვებ ჯანმრთელობას. ანი ქავთარაძე ექიმი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა, ანი.